ეს ტრადიციული ხელნაკეთი ბერძნული ნავი კაიკია. საუკუნეების განმავლობაში მისი დამზადების მეთოდი თაობიდან თაობას გადაეცემოდა. კაიკი გამოიყენება სათევზაოდ, ტვირთისა თუ მგზავრების გადასაყვანად და ასევე უბრალოდ ზღვაზე გასასეირნებლად. ეს ნავი ბერძნული კულტურის განუყოფელი ნაწილია. მის ფოტოს ხშირად შეხვდებით ტურისტულ ბროშურებსა თუ საფოსტო ბარათებზე. ადგილობრივების თქმით, გემთმშენებლობის ეს ტრადიცია ახლა საფრთხის ქვეშაა. კუნძულზე მცხოვრები ერთ-ერთი გემთმშენებლის თქმით, ხელობით არ ინტერესდებიან ახალგაზრდები. ახალგაზრდებს არ სურთ შეისწავლონ, როგორ მზადდება ნავები, რადგან ის რთული ხელობაა. ნავის აწყობა ხელოვნებაა, თუმცა ამავდროულად ძალიან მძიმე ფიზიკურ შრომას მოითხოვს, რაც დამღლელია. ტრადიციის გაქრობის ერთ-ერთი მიზეზი ასევე ისაა, რომ მომხმარებლები უპირატესობას პლასმასის ან მინი ბოჭკოსგან დამზადებულ ნავებს ანიჭებენ, რადგან ხის ნავების შენახვა უფრო ძვირი ჯდება. ფიქრობ, რომ მომავალში ადამიანები ხის ნავებს ისევ გამოიყენებენ. მინდა ამის მჯეროდეს. ხის ნავი გამძლეობით გამოირჩევა. ხე ცოცხალი ორგანიზმია. რამდენ ხანსაც არ უნდა იყენებდა, ის მაინც ცოცხალი დარჩება. ეგეუსის ზღვაში მდებარე კუნძულ სამოსიდან კაიკებით მთელი საბერძნეთი მარაგდებოდა. გემთმშენებლობაში კუნძულის მოსახლეობის დიდი ნაწილი იყო დასაქმებული. ადგილობრივი უცხებების განცხადებით, კუნძულზე გემთმშენებლობის სასწავლო ცენტრის გახსნა იგეგმება. ამიტომაც ჯერ კიდევ არსებობს იმედი, რომ ეს უძველესი ხელობა დავიწყებას არ მიეცემა.